Პირველი შეუძლებელია გააზრება განაშენიანების თუ სად რომელ ადგილას იქნება ის უხიფათო ადგილობრივი მოსახლეობისათვის. Მთის მდინარეები ჩქარია, დამანგრეველი ძალა დიდია და ხშირად ეს მსხვერპლითაც მთავრდება ადამიანური მსხვერპლით. Ან უნდა მოხდეს განსახლებები, უნდა იდენტიფიცირებული იქნეს ასეთი ტიპის დასახლებები, სადაც ხშირია ასეთი სტიქიური მოვლენები. Ამ განსახლებისათვის შესაფერისი უსაფრთხო ადგილები უნდა გამოიძებნოს მოსახლეობისათვის, ან უნდა გამოყოფილი იქნას ღირსეული ნორმალური საკომპენსაციო თანხები, რითაც ადამიანები შეძლებენ სხვა ადგილას დასახლებას. Ამ ეტაპზე გამოყენებული არის საკმაოდ მარტივი ტიპის კონსტრუქციები, ეგრეთ წოდებული გაბიონები. Martu setkepshi chatsqobili iapia adgilobrivi kva moixmareba magram kholod es ar ari amisatvis sakmarisi ari tsmindeba kalapotebi sistematurat una chatardes aseti samushaobi es ratkma unda es ari prevencia vtkat movartebis prevenciuli ghonizdiebebia diakh da sistematurat unda moxtes am kalapotebis gatsmeda ratkma unda es zalian zviradghirebuli samushaobia seriozuli napisamagri samushaobi magram sori sainjiro teknikuri gadatsqveti შესაძლებელია ამ რისკების მინიმუმამდე დაყვანა. არსებობს სოფლიოში ასეთი ანალოგები? კი, არსებობს ასეთი პრაქტიკა და მისი გადმოტანა და მიღება საქართველოში შეიძლება.